ამბობენ, რომ ნებისმიერი კომპლექსი სათავეს ბავშვობიდან იღებს, მაგრამ ჩვენ არ ვიცით, რატომ და კონკრეტულად რა მომენტში ილექება მთელი ეს სირთულეები ბავშვის ცნობიერებაში. აუცილებელია გავერკვეთ ამ საკითხში, თუ გვინდა გავზარდოთ თავისუფალი და სრულფასოვანი პიროვნება. არ დავუშვათ საბედისწერო შეცდომები, რომლებმაც მოგვიანებით შესაძლოა ასეთივე საბედისწერო შედეგები გამოიღოს. პატარა ბავშვების დიდი კომპლექსები. ამ თემაზე საუბრას ვაგრძელებთ ჩვენ სტუმართან, ფსიქოლოგ ეკა ნინოშვილთან ერთად. ქალბატონო ეკა, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგბრძანდით ჩვენთან სტუმრად. თავად თემა ძალიან საინტერესოა, ჩვენ ყველანი მშობლები ვართ და მშობლები გვიყურებენ ასევე და ვფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება მათთვის. თავდაპირველად მოდით განვმარტოთ, რას ნიშნავს თავად ტერმინი კომპლექსი. კომპლექსი ეს ზოგადად, როდესაც საუბრობენ ბავშვებთან მიმართებაში, რომ აქვს ბავშვს კომპლექსი, ხო? ეს ძირითადად იგულისხმება ხოლმე არასრულფასოვნების კომპლექსი, როდესაც ბავშვს რაღაც აწუხებს და შესაბამისად აქვს ემოციური დამოკიდებულება და რეაქცია, რომ ის რაც მე მაქვს რაღაც ისეთი ხელს მიშლის საკუთარი თავის წარმოჩენაში, საკუთარი თავის დამკვიდრებაში, ანუ ეს არის ემოციური რეაქცია საკუთარ თავთან მიმართებაში წარმოდგენებზე საკუთარ თავზე. ანუ ეს არასრულფასოვნების კომპლექსი მოიცავს სხვადასხვა მიმართულებით, აი ამ განცდას, ეს შეიძლება იყოს ფიზიკურ გარეგნობასთან დაკავშირებული, ინტელექტუალურ შესაძლებლობებთან დაკავშირებული, რომ თქვა არ ვარ ისეთი ჭკვიანი. რა თქმა უნდა, სოციალურ სტატუსთან დაკავშირებით, თქვა შეიძლება იყოს ეს დედმამა არასრული ოჯახიდან ბავშვი, ან თვითონ სოციალური სტატუსით არ იყოს ოჯახი ისეთი, ხო? მიზეზი, კი ბატონო. სხვადასხვა მიმართულებით შეიძლება წარმოიშვას ბავშვთან აი ეს კომპლექსი, რომელიც ზოგადად ესეთი უფრო ხშირად გამოიყენება, რომ ბავშვს აქვს არასრულფასოვნების კომპლექსი და რომელიც როგორც წესი ჩდება ხოლმე უკვე სკოლამდელი ასაკის პერიოდიდან. ეს როდესაც ჩვენ საუბრობთ კომპლექსებზე და ხშირად გვესმის უკვე მოზრდილ ზრდასრულ ადამიანებშიც, რომ კომპლექსები აქვს, დაანებეთავ იმას თავისი კომპლექსები აწუხებს. კომპლექსის ქვეშ იგულისხმება არასრულფასოვნების კომპლექსი? ხო, ის რაც აწუხებს, ის რომ მას გონია, რომ ეს ისე არ არის, როგორც უნდა იყოს. ნახეთ, ეს კომპლექსი ჩნდება გარკვეულ ნორმასთან მიმართებაში. ყოველთვის, იმიტომ რომ იმ საზოგადოებაში არის გარკვეული სტანდარტები და შენ ვერ შეეფერები იმ სტანდარტს. კი ბატონო, და შესაბამისად უკვე რაღაცა სტანდარტს, როდესაც ვერ შეეფერები, შენი წარმოდგენით, ხო? ეს უკვე იწევს გარკვეულწილად ადამიანში გარკვეული კომპლექსის ფორმირებას. იზიარებთ იმას, რომ ყველა კომპლექსი ბავშვობიდან მოდის. იცით რა არის, ყველა კომპლექსი ეს გზადაგზა ხდება, რაღაცა კომპლექსები შეიძლება ზუსტად ესეთი გამიჯნული ასაკი ამისთვის არ არსებობს. როგორც წესი, პირველი ჩანასახი კომპლექსების ხოლმე შეიძლება იყოს სკოლამდელ ასაკში, მაგრამ შეიძლება შემდეგ გამოცდილებებთან ერთად ეს კომპლექსი პროცესში, ანუ ადამიანის განვითარების პროცესშიც გაჩნდეს. ასე რომ კონკრეტულ ასაკს ვერ გავმიჯნავთ, რომელ ასაკში შეიძლება იყოს ფორმირებული ეს კომპლექსი, იმიტომ რომ ხშირად გამოცდილებებთანაც მეჩვენება, რომ ყველაზე მეტი კომპლექსი თქვენ თქვით, რომ შეიძლება სკოლამდე ასაკშიც ჩამოყალიბდეს თავისთავად, მაგრამ მე მეჩვენება, რომ ყველაზე მეტი კომპლექსები მაინც სკოლის დასაწყის ეტაპი, აი პირველი 6 კლასი, პირველი 5 კლასი, როდესაც ბავშვი პირველად სოციუმთან რჩება მარტო და სასტიკეს გრძნობს თანაკლასელებიდან. და მაინტერესებს აქვე, რომ ყველაზე ხშირად გავრცელებული კომპლექსი, თუ შეიძლება რომ ესე ფორმულირება გავუკეთოთ, რა არის? აი ამ პერიოდში, ბავშვებში, ამ პერიოდში. იცით რა შეასაქმე, ანუ ზოგადად ვერ აუვლით გვერდს, როდესაც ეს მიდიოდა თვითშეფასებასთან ბავშვის და პირველი ნაბიჯები მაინც ოჯახში ხდება ამისი გადადგმა, ამიტომ ოჯახურ გარემოს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რამდენად მომზადებული შედის შემდეგ ის სასკოლო გარემოში. იმიტომ რომ როდესაც ბავშვი იწყებს სწავლას და გეთანხმებით სკოლაში, ძალიან რთული პერიოდი აქვს გასავლელი და როდესაც შედის პირველ კლასში, ზუსტად აი ეს სოციალური სტატუსისთვის ბრძოლა იწყება ბავშვებთან და ეს ძალიან ბევრ გამოწვევასთან არის დაკავშირებული და რამდენად წარმატებულად გაართმევს ბავშვი ამას თავს, ხშირად არის დამოკიდებული ეს ბავშვი, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული დაკომპლექსდება და ჩამოუყალიბდება გარკვეული კომპლექსები, არასრულფასოვნების განცდა თუ წარმატებულობის განცდა იქნება მისი, ასე ვთქვათ, თამდევი პროცესი. ნახეთ, აქ გამოწვევა არის მასწავლებლების სტანდარტი უნდა დააკმაყოფილოს, აკადემიური მოსწრება უნდა გქონდეს სათავე.
სათანადო თანატოლთა გარემოში უნდა მოიპოვოს. კი ბატონო, და თან ახლა პირველი კლასი ეს არის, რომ ყველა იბრძვის აი ამ თანატოლთა გარემოში აღიარებისთვის, ხო? იქ ოჯახს თავისი სტანდარტები აქვს და ძალიან ბევრი გამოწვევის წინა შედგება ბავშვი და ამიტომ თუ აი სკოლამდელი ასაკი სწორედ მაგიტომ ვააქცენტ რომ თუ სათანადოდ არ არის ბავშვი განვითარებული ეს უნარჩვევები და თუ თავიდანვე არ არის ბავშვი მომზადებული აი ამ სასკოლო გარემოსთვის ის ამდენ გამოწვევას ვერ გაუძლებს ძალიან გაუჭირდება და შესაბამისად უკვე ჩნდება რისკ ფაქტორები იმისთვის რომ მასთან ფორმირდეს გარკვეული სახის კომპლექსები თან არ დაგვაწყოს აქ მასწავლებელი ძალიან დიდი ავტორიტეტია დიდ როლს თამაშობს და აქ უკვე მასწავლებლის სწორ პოზიციას აქვს ხოლმე ხშირად გადამწყვეტი მნიშვნელობა რომ ბავშვთან რაიმე კომპლექსი არ ფორმირდეს. მასწავლებელი ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა ბავშვის ცხოვრებაში და ბავშვის პიროვნების ფორმირების პროცესზე ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენს დედას. ამას მსოფლიოში ცნობილი ფსიქოლოგები არაერთხელ აღუნიშნავთ. საინტერესოა, დედა რა როლს ასრულებს ბავშვის კომპლექსების ფორმირებაზე. რამდენად უწყობს ხელს იმაში, რომ ჩამოყალიბდეს ეს კომპლექსები, ამ პირიქით უშლის ხელს, რომ ბავშვში განვითარდეს ეს კომპლექსები და დაილექოს მის არაცნობიერში. იცით რა შესაძლოა ხშირად რატომღაც აქცენტი დედაზე კეთდება ხოლმე, იმიტომ რომ ჩანს რომ დედა უფრო მეტად არის ჩართული. ხო ბავშვის თუმცა კავშირი იგივე ენერგეტიკული ბევრად დიდია დედასთან ბავშვის. რა თქმა უნდა, თუმცა აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მამის ფაქტორსაც და მამის როლსაც, როგორც ვაჟთან, ისე გოგონასთან მიმართებაში და მას თავისი დატვირთვა აქვს. თუნდაც იმიტომ რომ თქვა, როდესაც გოგონა მამასთან ჰარმონიულ ურთიერთობაშია, უკეთესად გამოსდის მერე პარტნიორული ურთიერთობები, ქცევის მოდელი წარმატებულობის უფრო ადვილად გამოსდის, ასე ვთქვათ, ასევე ბიჭთან, როდესაც ავტორიტეტია მამა და მამის მოდელზე ხდება სწორება. ასე რომ ორივე მშობლის როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ნახეთ რა ხდება. თავიდანვე, როდესაც ბავშვს ვუყენებთ სტანდარტს, რომ რას ქვია, ეს როგორ დაგემართა. ანუ მშობელს არ უნდა ჰქონდეს მოსამართლის პოზიცია რაღაცა მარცხთან მიმართებაში. ბავშვს ჭირდება მხარდაჭერა, ბავშვი იმისთვის არის ბავშვი, რომ დაუშვა შეცდომები და ისწავლოს. და მშობლის სწორი რეაქცია ყოველთვის არის ეს, რომ ავუხსნათ, ვასწავლოთ, ვიყოთ მხარდაჭერები. და როდესაც მკაცრი სტანდარტით, აი ესეთი მოლოდინი აქვთ ხოლმე ხშირად მშობლებს, რომ ბავშვმა ეს თვითონ თითქოს უნდა იცოდეს თავიდანვე და რას ქვია ეს როგორ დაგემართა. აი ძალიან მკაცრი მოსამართლის ტონია, რომ თითქოს განაჩენი გამოუტანა რაღაცაზე დასაჯა. ამ დროს უნდა იყოს პირიქით, რომ მოდი ახლა ეს რაღაცა არ გამოვიდა და რა შეიძლება და გაკეთებული იყოს სწორად. ხო, ასევე რა თქმა უნდა, ბევრჯერ და ხაზგასმით ყოველთვის ვამბობთ, რომ ასეთი ხარ, აი თუნდაც ირიბ დიალოგში, რომ ეს ისეთი ჯიუტია, ვერაფერს გააგებინებ. დამთავრდა, ეს უკვე ის მესიჯია, რომელიც ბავშვის პიროვნულ თვისებად შეიძლება იქნას აღქმული და მან დაიჯეროს, რომ ის ისეთი ჯიუტია, რომ მასთან ლაპარაკს აზრი არ აქვს. ამიტომ ყველა ფრაზა, ყველა უკავშირი უნდა იყოს ძალიან ფრთხილად გაკეთებული, რომ ეს შემდეგ ბავშვისთვის არ ფორმირდეს, იგივე მოფერებითი სიტყვებია ხოლმე, ჩემი ყურპარტყუნა მაგალითად, ხო? რაღაცა ჩემი ღიფუცა, ვითომ უწყინარი ხუმრობები, მაგრამ ნახეთ, აქცენტი კეთდება მის არც თუ ისე დადებით, ხო, სასურველ მეც გამახსენდა ეგეთი მოფერებითი სიტყვა მქონდა, ახლა უბრალოდ რახან რუსული კალკი არ ვიტყვი აქ პირდაპირ. ნამდვილად ყველა ფიქრობდა, რომ მეფერებოდა და საყვარელი და რაღაცა არ და ისე განვიცდიდი, რომ დღემდე მაგ სიტყვის გაგონებაზე ძალიან ცუდად. აი ზუსტად ეგ უნდა მეთქვა, რომ ამ დროს ბავშვები ძალიან განიცდიან და ამ ემოციას თითქოს ვერ გამჩნევენ, ვერ გამოხატავ, დიახ და ჯობს რომ ბავშვი მოძებნოს მშობელმა რაღაც უფრო ისეთი პოზიტიური, რაც მის თვითშეფასებას შეუწყობს ხელს და არა ის რომ შემდგომ საფრთხე შექმნას გარკვეული დაკომპლექსების ან კომპლექსების. თუმცა შეიძლება ისიც ითქვას, რომ ჩვენ მშობლები თავად მოუწოდებთ ბავშვს ტყუილისკენ. მაგალითად, ვაიძულებთ ბავშვს გაიცინოს, გაუგიმოს სტუმრებს, როდესაც მას არ აქვს ამის განწყობა. ან არ იცნობს უბრალოდ. ვასწავლით თამაშს. ფიქრობ, რომ ესეც რაღაც არასწორი ქცევაა მშობლის მხრიდან. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვასწავლოთ ბავშვს ზრდილობა და არა ტყუილი. ის რომ შეიძლება მე ვერ ვარ კარგ ხასიათზე და არ მინდა ეხლა თამაში, ხო? შესაძლებელი ეს ზრდილობიანი ფორმით გამოხატოს და ბოდიში მოიხადოს. ამის გამო რომ ვიცით რა, რაღაც დაღლილი ვარ, ძალიან გაღიზიანებული ვარ და არ შემიძლია ეხლა ამ თამაშის თამაში და ცოტა ხანს იქნებ სხვა რაღაც გაგვეკეთებინა. ანუ ფორმის სწავლება არის კიდე ვიცით რა არის ბავშვი მარტო სიტყვებით არ სწავლობს. ბავშვი სწავლობს ჩვენი ქცევებით. ჩვენ თვითონ როგორ ვიქცევით მსგავს სიტუაციაში. თუ ბავშვი ამას ხედავს, რომ თვითონ
თვითონ მშობელსაც შეუძლია როგორ მიუსალმოს, როგორ აუხსნას თავისი მდგომარეობა, როგორ მოიხადოს ბოდიში იმისთვის, რომ სათანადოდ ვერ გაუმასპინძლდა, თქვათ, რაღაცა თავისი ემოციური, სტრესული მდგომარეობის გამო, ან რაღაც ასეთი, ხო? ანუ ეფექტური კომუნიკაციას თუ ხედავს ბავშვი ზრდასრულის მხრიდან, მე თავისთავად აი ამ მოდელები მისთვისაც შინაგანი მოდელი ხდება და იწყებს ამ ფორმით ურთიერთობას. ის იქცევა ისე, რასაც ხედავს გარემოში. და არა მარტო რასაც ეუბნებიან. ზუსტად ამაზე მინდოდა რომ მეკითხა, რამდენად აი მაგალითად ხშირად გვსმენია რომ ყოფილა ოჯახში მოძალადე მამაკაცი, ბავშვი განიცდის ამას, მაგრამ როდესაც იზრდება, რამდენად დიდი შანსი რომ თვითონაც მოძალადე იყოს. იცით რა მომენტია, როგორც წესი, ეს ქცევის მოდელი ირიბად გადმოაქვთ ხოლმე ბავშვებს სკოლის გარემოშიც, მაგალითად თანატოლებთან ურთიერთობაში რაღაც თუ არ გამოუვიდა, გადადიან ფიზიკურ, ვერბალურ აგრესიაზე. ამ ქცევის მოდელებს იღებენ ხოლმე, მაგრამ ბავშვის განვითარებაში მარტო მშობლის ფაქტორი ხო არ არის, იქ სოციალური გარემოა. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ სოციალურ გარემოს, რომელშიც ფორმირდება ბავშვი. და ასაკთან ერთად თუ სწორი კორექცია მოხდა სხვა ადამიანების, სხვა რესურსის მხრიდან, ის არ არის აპრიორში მოცემული, რომ მაინც მოძალადედ ფორმირდება. თუმცა თუ არ მოხდა კორექტირება გარემოდან სხვა ფორმით, ხო, დიდი ალბათობა არის, რომ მოძალადე ოჯახში იყოს მოძალადე ბავშვიც და სხვათა შორის ეს კომპლექსებთან მიმართებაში მინდა თქვა, რომ თქვათ ბავშვი, რომელიც კომპლექსი აქვს ბავშვს, არ შეიძლება მარტო რომ ეს არ გამომივადა, მე მრცხვენია ჩემი გარეგნობის. იგივე მაგალითად ბავშვი, რომელიც შეიძლება ძალადობდეს სხვაზე. ისიც შეიძლება არასრულფასოვნების კომპლექსი იყოს, რომ დავამციროს სხვა იმისთვის, რომ მე წარმოვჩინდე და ესეც ერთგვარ კომპლექსზე მერწყველებს ბავშვთან მიმართებაში, რომ არ არის, ასე ვთქვათ, ადეკვატური თვითშეფასება ბავშვთან და იმისთვის, რომ მან იგრძნოს საკუთარი მნიშვნელობა, სხვისი დამცირება სჭირდება ამისთვის. მე მგონი ეს სამწუხარო დიდებსაც ახასიათებს. ნუ ეს ყველა ბავშვობიდან მოდივართ და შეიძლება გამოგვეს მერე ზრდასრულობის პერიოდში, კი ბატონო. როგორც მკვლევარები ამბობენ, რთული ბავშვების 90% ქვეცნობიერად განიცდის დანაშაულის განცდას. საიდან მოდის ეს დანაშაულის განცდა? იცით რა არის ზოგადად არსებობს ეს რთული ქცევის ბავშვები. ანუ რთული ქცევის ბავშვებში რას გულისხმობთ ზოგადად, ხო? რთული ქცევის ბავშვი მოიაზრება ის ბავშვი, რომელიც რაღაცა წესებს არღვევს და არ ემორჩილება წესებს. რა თქმა უნდა, ამაზე მერე გარედან არის ხოლმე ყოველთვის არასასურველი უკავშირი და ეს არასასურველი უკავშირი, რომ შედაარღვე გარკვეული წესები და არ დაემორჩილე ამ წესებს, იწვევს გარკვეულწილად დანაშაულის განცდას და შინაგანად ბავშვი არის შფოთვა, იმიტომ რომ იცით რა მომენტია, ყველა ბავშვს უნდა მიიღოს აღიარება. ყველა ბავშვი ორიენტირებულია, რომ იყოს, თქვათ, ყურადღების ცენტრში იყოს გარშემოყოფთაგან აღიარებული. ვიღაც ამას სოციალურად მისაღები ნორმებით აღწევს და ვიღაცას ეს არ გამოსდის. და სამაგიეროდ, აი ერთხელ და ორჯერ გამოუვიდა ის, რომ აი ეგრეთ წოდებული ცუდი არასასურველი ქცევის გამო მოექცა ყურადღების ცენტრში და მიიღო ის, რაც უნდოდა. და ამიტომ ის აღარ ცდილობს რომ შეცვალოს და აი ბავშვებთან მაგიტომ ვაბობთ რომ თუ ზრდასრულმა იცის სწორი უკავშირი და აი სკოლაში განსაკუთრებით არის ხოლმე მნიშვნელოვანი პედაგოგების ცოდნა ამ მიმართულებით, გაცნობიერება, ფსიქოლოგიური რა თქმა უნდა, აი ამ დროს რთული ქცევის ბავშვთან მე როგორი უკავშირი მივიღო, იმიტომ რომ ნახეთ ეს ქცევა რაღაცას აგრესიას იღებს. ყოველ შემთხვევაში ჩვენ როდესაც ვსწავლობდით მე და მარიამი თანატარები ვართ, რომ როდესაც შეიძლება ეს არ იყო ისეთი ცუდი საქციელი, ხშირად იყო ისიც როგორი რაღაცა, რომ ფურცელზე რაღაცას დავხატავდიან, რაღაცა გამეფანტებოდა, პატარა ვიყავით. რაღაც წესი დაარღვევა. რაღაცა, ოღონდ ძალიან მარტივი, მე არ ვამბობ, რომ რაღაცა აბდექი გავედი გაკვეთილიდან ან რაღაცა უზდელ, მარტივი წესი. ამაზე იმხელა აგრესია მოდიოდა და დამცირება და სოფლი ხდებოდით ფაქტიურად. ხო, სიტყვიერი შეურაცხყოფა, დამცირება და აი რატომ ხდება ესა პედაგოგის პირიქით უნდა სიტუაციური მართვა, მაგრამ ეს არ არის გათვლილი გრძელვადიან მიზანზე. ანუ ამ დროს რა მაქვს მიზნად, რომ მე ბავშვი განვავითარო და მივცე სწორი მიმართულება. ამ დროს ბავშვი იმის მაგერად რომ სწორი მიმართულება მივცე, ხდება თავდასხმის ობიექტი და მსხვერპლი და შესაბამისად ის იმ წუთას თუ ვერ დააბრუნებს აგრესიულ ქცევას, აუცილებლად სადღაც ირიბ გარემოში გამოავლენს. ანუ ამითი ქცევის კორექცია არ ხდება. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი რთული ქცევის ბავშვებთან იმის განსაზღვრას, რომ ამ ქცევის შედეგად რას იღებს ბავშვი, რა უნდოდა რომ მიიღო, რომ მე ალტერნატივას შევთავაზო. კი არა, ავუკრძალო
რეალურად თითი დავუქნიო და შევაშინო, იმიტომ რომ ეს ქცევა არსად არ წავა, სადღაც სხვა ფორმით გამოვლენდება, არამედ იქვე ჩავასწორო. აი ამისი ცოდნა საბედნიეროდ ყველა მასწავლებელთან არა, მაგრამ სამწუხაროდ ჯერ კიდევ ჩვენს თანამედროვე ეპოქაში ჯერ კიდევ გვაქვს დეფიციტი ამ მიმართულებით, აი ცნობი აი ამ მიმართულებით ცნობიერების ამაღლებასთან მიმართებით. რომ აგრესიით კი არ გამომკლავდეთ ბავშვის ცუდ საქციელს, ჭყალებს შეხოთ ცუდი საქციელი და არამედ ალტერნატიული ფორმები მოვუძებნო, რა უნდა შევთავაზო ამ დროს კი და საბედნიეროდ არიან მასწავლებლები, ვინც მე მქონია პრაქტიკაში, ვინც ამ მეთოდით ძალიან ეფექტურად მუშაობენ ბავშვებთან. როგორია ბავშვის აღზრდის პროცესში მშობლის მიერ დაშვებული ყველაზე დიდი შეცდომა? ყველაზე დიდი შეცდომა ეს არის ყველაზე დიდი და ყველაზე ხშირად დაშვებული უკიდურესი ფორმა. როდესაც არის ძალიან ავტორიტარი, ანუ ბავშვის მაგივრად იწყებს ცხოვრებას და ის გეგმავს ბავშვის ცხოვრებას მთლიანად და არის დიდი დოზით ართმევს ფუნქციას და დიდი დოზით უნდათი ურთიერთობს ბავშვს და ფაქტიურად სულ წესებით აცხოვრებს. ერთი ეს, რომ ბავშვის მინდას არის ითვალისწინებს რეალურად მისი სურვილები, მოდის თუ არა წინააღმდეგობაში მშობლის უნდასთან. და მეორე არის უკიდურესად ლიბერალური სტილი, როდესაც ყველაფრის უფლებას აძლევს. ყველაფრის უფლებას აძლევს. საკმაოდ გავრცელებული ახლა მარიამ არა. და სხვათა შორის აიცით რა მომენტია, ეს ბავშვი მე იქნის წარმოდგენას, რომ ის ყველაფერს იმსახურებს მზამზარეულს. ის ყველაზე უკეთესია და აი ეს ყველაზე უკეთესიას განცდით, როდესაც შედის უკვე მაგალითად სკოლაში, იქ უკვე ესე მზამზარეული აღარ ეკნება ყველაფერი, თანატოლები ასე ხო კვარცხლბეკზე აღარ აყენებენ და ტაშს არ უკრავენ და ესეც შეიძლება გახდეს გარკვეული კომპლექსის წარმოშობის საფუძველი. თუმცა გარკვეულწილად წინააღმდეგობაში მოდის ეს აზრი, ეს მიდგომა, იმ მიდგომასთან, რომ 4 წლამდე ბავშვს უნდა შეუსრულო ყველა სურვილი, მუდმივად უნდა ეფერო იმისთვის, რომ მყარი განცდა ქონდეს, განწონასწორებული პიროვნება გაიზარდოს და ქონდეს იმის იმედი, რომ მშობელი ყოველთვის მის გვერდით იქნება, ყოველთვის მივა და ყოველთვის მოეფერება. ეს გონი იაპონელების მეთოდი არის. კი, არის იაპონელების მეთოდი, იაპონური მეთოდი, მიდგომა, თუმცა ფსიქოლოგები ამაზე ხშირად საუბრობენ. ჩვენ საუბრობდით სტუდიაში დაახლოებით რამდენიმე კვირის წინ ამ თემაზე და ჩვენ სტუმრის აზრით სწორედ ეს იყო, რომ 4-5 წლამდე მშობელი მუდმივად უნდა ეფერებოდეს ბავშვს და ყოველთვის გვერდში უნდა ედგას. აი როგორ უნდა მოვიქცეთ, იმიტომ რომ როგორც მშობელი მე პირადად დავიბენი, არ ვიცი, მუდმივად მოვეფერო და მუდმივად ვაგრძნობინო მას, რომ მე მის გვერდით ვარ და ყველაფერში დავიცავ და ის ყველაზე კარგია, თუ მოვამზადო იმ სიტყვაზე სირთულეებისთვის, რომელსაც ბავშვი ოჯახისგან განსხვავებულ სოციუმში მოხვედრისას შეხვდება. იცით რა არის დასჯა ზოგადად ბავშვთან არ არის ეფექტური სტრატეგია. მშობელი ყოველთვის მხარდამჭერი უნდა იყოს, არა მარტო 5 წლამდე, არამედ მთელი ცხოვრების განმავლობაში, მაგრამ რაშია იცით საქმე, აი 4-5 წლამდე ალბათ იმიტომ ამბობენ, რომ ეს არის ზუსტად 3 წლის ასაკის კრიზისი დაახლოებით არის ესე 4 წელიწად ნახევარი. გარდატეხის ასაკადაც მიიჩნევა. ითვლება და შესაბამისად ამ დროს ვლინდება ხოლმე დიდი დოზით ჯიუტობის პერიოდი, როდესაც და ნეგატივიზმი, ანუ ჯიუტობა არის, როცა ეწინააღმდეგება მშობელს და ნეგატივიზმი, როდესაც საპირისპიროს აკეთებს იმას, რასაც სთხოვენ. და ფსიქოლოგიაში მიჩნეულია ასეთი რამ, რომ ეს არის ის მნიშვნელოვანი თვისებები, რომელიც შემდგომში ზრდასრულ ასაკში უნდა ფორმირდეს მიზანდასახულობად. და ეს არის კრიზისული პერიოდი, უბრალოდ აი ამ სიმპტომატიკით გამოვლენილი და ამ დროს მშობლის მხარდაჭერა და შესაბამისად რაში გამოიხატება მხარდაჭერა, ეს არ არის სრული, ასე ვთქვათ, უსაზღვრო თავისუფლება ბავშვის. აქ არის გარკვეული გაფართოებული საზღვრები, მაგრამ აუცილებლად ალტერნატივების მეთოდით ურთიერთობა, რომ ბავშვს თვითონ კონდეს არჩევანის გაკეთება. მაგრამ ის, რაც მას უქმნის საფრთხეს, თქვათ, ის, რაც მის თანატოლს შეიძლება შეექმნას საფრთხეთ, ხო, ამისი ახსნა უნდა მოხდეს ის, რომ ეს სწორი საქციელი, ან ეს არ არის სწორი საქციელი, ამისი ინფორმირება ბავშვის უნდა მოხდეს, რომ გარკვეული გამოცდილება დააგროვოს, მაგრამ აქ არის დასჯაზე ლაპარაკი და არა იმაზე, რომ ავუხსნათ რა სწორი ქცევა და რა არასწორი ქცევა. ანუ ინფორმირებულობა ბავშვის ნებისმიერ სიტუაციაში უნდა მოხდეს, რომ ის რომ სათამაშოს წაართმეს, უთხრათ რომ იცით რა, მოდი სთხოვე და
გათხოვებს და ამ დროს ის აღარ გაბრაზდება და ეს არის ნამდვილი მეგობრობა. ნახეთ, ახსნა უნდა მოხდეს და არა ის რომ გავუბრაზდე ეს რატომ მოიქეცი და ეს რა საქციელია და ასე შემდეგ. და სწორი ფორმით ურთიერთობების სწავლება. და თუ ასე მოხდა, ხო, თანამშრომლობა, შესაბამისად ბავშვი უკვე ნელ-ნელა ისწავლის, ანუ ეს არ არის რომ 5 წლის გახდა და მერე დავიწყე უცბად რაღაცა აკრძალვები. პროცესში ეს ახსნის პროცესი სულ უნდა სდევდეს ბავშვს პარალელურ რეჟიმში. ამ კომპლექსებთან დაკავშირებით ჩემი აზრით და თუ ვცდები შემისწორეთ, ყველაზე ერთ-ერთი მძიმე არის გარდატეხის ასაკი, ხო, როდესაც უკვე გოგონას და ბიჭის წამოიზრდება და ეწყება მე პირადად რომ ჩემთვიზე ვისაუბრებ, რომ კომპლექსების არ ვიცი, აურაც შეიძლება იყოს ძალიან კარგი რაღაცაში, მაგრამ ვერაფასებ იმ ყველაფერს რაც გაქვს, გონია რომ ყველაზე ცუდი ხარ, ყველაზე უბედური ხარ, ხო, არაფერში არ გაგიმართვა და მოკლედ ძალიან ბევრი ცუდი აზრი გიწელებს ამ პერიოდში თავში. მშობლებმა რა ქნა ნამდვილად მე მესმის რომ იმათვისაც ძალიან ძნელია, იმიტომ რომ როცა სულ რაღაცა ტონით გესაუბრება შვილი და გაბრაზებული უხეშად არაფერი მადლიერი არ არის. საყვარელი ბავშვი როგორ უნდა შევინარჩუნოთ? აი მშობლებმა როგორ უნდა შეინარჩუნონ? აი ეს რაღაც ბალანსი რომ არც ძალიან სიმკაცრეში გადავიდეთ, არც ძალიან თავისუფლებაში როგორც. ძალიან საინტერესო კითხვა. ზოგადად გარდატეხის ასაკი ეს არის ძალიან სენზიტიური პერიოდი, გრძნობიარე პერიოდი ყველაფრის მიმართ და შესაბამისად აქ ახასიათებს ესეთი კრიტიციზმი ამ პერიოდს, ანუ სიმპტომი არის ესეთი. აი თუ 3 წლის ასაკში ჯიუტობა გვაქვს, ეს წამყვანი თვისება, გარდატეხის ასაკში არის კრიტიციზმი, სადაც ეს არ არის მარტო საკუთარი თავის მიმართ კრიტიციზმი, ზოგადად სამყაროს მიმართ, ავტორიტეტების მიმართ და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ამას უნდა შევხედოთ, რომ ეს არის ბუნებრივი გამოვლინება ბავშვის, ჩვენ ამან არ უნდა გაგვაღიზიანოს, რომ ვიცით რომ ეს გაივლის, ეს არის ასაკის თანდევი პროცესი. ექსპერიმენტების ფაზაც ხო იწყება ცალსახად მაგ დროს და ხანდახან აი ალბათ ირინა გულისხმობდა იმასაც, რომ აი ხანდახან მათი პროტესტის ფორმები ცოტათი აგრესიული ხდება, მათი არჩევანები ცოტათი უფრო საშიში არის, ალკოჰოლის მოხმარებას იწყებენ. რაღაც აი ანუ კონტროლს სრულებით კარგავთ. აი როგორ უნდა შეინარჩუნო თან კარგი ურთიერთობა, თან არ გამოხვიდეთ წყობიდან, როდესაც შენი მაგალითად 14 წლის შვილი სახლში გვიან მოვა არაფრთხილ მდგომარეობაში, ესეც რთულია დედებისთვის და მამებისთვის. მე მყავს მეგობრები, რომელსაც აი ახლა თინეიჯერები, რასაც ეძახიან, მათი შვილები არიან 13, 14, 15 წელს და ძალიან უჭირთ. აი ვერაფრით ვერ პოულობენ უკულ კავშირს მათთან. საკუთარი თავის ძიების პროცესია ამ დროს და შესაბამისად ისინი ცდილობენ რომ რაღაცა ესეთი ექსპერიმენტები ჩაატარონ და შესაბამისად ამ დროს ძალიან გშველის ხოლმე ბავშვთა ინტერესების სფერო. ერთი ის რომ თქვენს კითხვაზე დავასრულებ ხო პასუხს რომ აი მახსოვსო საკუთარი აი გარეგნობასთან მიმართებაში არის ხო კომპლექსები ხშირ შემთხვევაში და ეს არის იცით რა არის ხო რეალურად უსაფუძვლო არ არის ხოლმე იმიტომ რომ დისპროპორციები გვაქვს ამ გარდატეხის ასაკში და ხო გვინდა არ გვინდა ამ ფიზიოლოგიურ ცვლილებებს ვერ გავექცევით შეიძლება რაღაც მომენტში ცოტა წონის მატებაც იყოს და ასე შემდეგ. ამიტომ ბავშვისთვის იმის მტკიცება რომ დაიწყოს მშობელმა რომ არა ეს ასე არ არის და შენ გეჩვენება, ნუ ის მას ამ დროს რა სჭირდება რომ უჭირს მისთვის რთულია ამ განცდის მიღება და სჭირდება ვიღაც ვინც რაღაცა ხარდაჭერას მისცემს და აუხსნის და იმედს მისცემს რომ იცი რა ეს არის პროცესი ეს არის დროებითი პროცესი ამას ყველა გავდივართ კი ბატონო მაგრამ ნუ თუ ყველაფერი არის ისეთი გაქვს რაც არ არის მოსაწონი მოდი ვნახოთ ის რაც კარგად გამოგდის და რაც გაქვს ამ ეტაპზე და ყველა ადამიანს გვაქვს თუნდაც გარდატეხის ასაკი არ იყოს რაღაც დასამალი, ასე ვთქვათ, რაც ჩვენ არ მოგწონს და ჩვენ სტანდარტს არ ესა შეეფერება, ხო? ამიტომ ვცდილობთ რომ რაღაცა ის ფონში გადავიყვანოთ და ის რაც კარგია, ის რაც კარგად გამოგდის, ხო? იმაზე გავაკეთოთ აქცენტი და აი ამ რესურსების ძიებაზე უნდა წარმართოს მშობელმა ბავშვის ინტერესი, რომ რა არის ის, რაც მას მოეწონებოდა საკუთარ გარეგნობაში და ასე ვთქვათ, დააბალანსებდა თავის უკმაყოფილებას. იგივე საქმიანობა სფეროში რა არის, რაც უფრო მეტ სიამოვნებას მისცემდა და რაც უფრო შედარებით უკეთესად გამოუვიდოდა. და მე იცით რა მომენტია, გარემო.
მეგობართა წრე და რა ღირებულებები აქვს აი ეს თქვენ კითხვასთან მიმართებაში ამ დროს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ხოლმე იმიტომ რომ მშობლები ისეთ როლს აღარ თამაშობენ როგორც მეგობრები და რა გარემოშიც არის როგორი თანატოლთა გარემოც აქვს და რა ღირებულებებიც აქვს ამ ბავშვებს მათი ინტერესების სფერო რაც არის სწორედ აქ ხდება მისი ექსპერიმენტების ასე ვთქვათ ჩატარება და მოსინჯა იმიტომ რომ ის თავისი მეგობრების უცბად ერთმშვენი ერთხელ გაიღვიძა და დატოვა თავისი მეგობრების წრე და წავიდა სხვა სოციალურ ჯგუფში სადაც ვთქვათ ძირითადად დაკავებულები არიან ალკოჰოლის მოხმარებით და ასე არ ხდება ხო ამიტომ თავიდანვე როდესაც ბავშვი ვითარდება ხო აი როგორი გარემო იქმნება მის გარშემო როგორი თანატოლთა წრე როგორი მეგობრები ეყოლება ეს ძალიან მნიშვნელოვანია უხეში ფორმით ჩარევა არა მაგრამ ასე ვთქვათ სტანდარტი როგორ შეარჩიოს მეგობრები ესე მთელი წლების განმავლობაში ნელ-ნელა ირიბად უნდა როგორი კარგი მეგობარიც არ უნდა ყავდეს ყველაზე ხშირია ზუსტად მაგასაკში გარდატეხის პერიოდში, როდესაც მეგობარი იწვევს შენს დაკომპლექსებას. გეუბნება რომ არ გაქვს ლამაზი ცხვირი, მე არ მომწონს შენი ცხვირი, აი თვალი არ გივარგა, ფერი არ გივარგა. ამ შემთხვევაში მშობელმა რა უნდა გააკეთოს, როდესაც სახლში მეგობრისგან დაკომპლექსებული და დასტრესილი შვილი მისდის და ეს იძენს ქრონიკულ ხასიათს. იცით რა მომენტია რატომ აკეთებს ისიც ამას ხომ რაღაცა მიზეზი აქვს რატომაც ეუბნება შეიძლება მას თვითონ აქვს თავისი კომპლექსი რომ თქვა არ გამოჩნდეს მასზე უკეთესი ასე თქვა ბრჭყალებში ნუ ეგ მთელი რიგი პროცესები მიდის ხო გარდატეხის ასაკში ჩემში და ხშირად რატომ ვიქცევი როცა თინეიჯერი ვარ ამ ქცევას ამ კითხვაზე პასუხი არ მაქვს მაგრამ მე როგორი რეაქცია მაქვს ამაზე აქვს მნიშვნელობა იმიტომ რომ ცხოვრებაში ყოველთვის გამოჩნდება ვიღაცას რომელსაც არ მოეწონება ჩემი თვალისფერი ან არ მოეწონება ჩემი წონა ხო ამის გამო მე როგორ მოვერგო ყველა სტანდარტს აი ეს არის ძალიან კარგი გამოცდილება და ზუსტად აქედან უნდა დაინახოს ბავშვმა რომ ნახე რა საინტერესო გამოცდილება და შანსი გაქვს იმისთვის რომ როგორი რეაქცია გქონდეს შეიძლება მას არ მოწონს თქვათ შავი ფერის თვალი ეს მისი გადასაწყვეტი და მისი არჩევა მთავარი არის შენ როგორ ფიქრობ აქვს ამას მნიშვნელობა თუ არა შეცდომ შენი დამოკიდებულება საკუთარ თავთან და არა სხვის მიერ დაყენებული ძალიან რთულია და მე იცით რა მომენტია შეიძლება კი ბატონო არ მოგწონს შენ გაქვს უფლება რომ არ მოგწონდეს ასეთი ფორმის თვალი და ასეთი ფერის თვალი რა პრობლემა არის ადამიანები ვისაც მოწონს ხო ყველას თავისი სტანდარტი აქვს მე ვუტოვებ ამ ადამიანს არჩევას რომ შენ ხო ჩემი თვალის ფერის გამო არ მეგობრობ ჩემთან მაგითი მირჩევ როგორც მეგობარს თუ მაგითი მირჩევ მეგობარს მაშინ მე უნდა გადავხედო ჩემს სტანდარტებს ხო ანუ ცხვირის ფორმის თუ თვალის გამო იმიტომ რომ მეგობრობა კიდე სხვა რაღაცებს ეფუძნება და ამიტომ მთავარი პრიორიტეტი მეგობრობაში რა არის ამას აქვს მნიშვნელობა და ის რომ რაღაცა ფორმის თქვენ ფიქრობთ რომ ეხა ამის გააზრებას 14 ბავშვი არ ფიქრობ ეს ასე ხდება ეს ასე ხდება, ოღონდ ეს არ ხდება ერთჯერადი დიალოგის პროცესში. ეს ხდება ნაწილ-ნაწილ, ეტაპობრივად ყველა კრიტიკულ სიტუაციაში. იმიტომ რომ იმისი მიღება რომ შეიძლება რომ ჩემი უახლოესი მეგობრი, თუმცა ფორმას მნიშვნელობა აქვს, ხო? რა ფორმით მეტყვის ეს ჩემი მეგობარი და მე ამაზე უნდა მქონდეს სწორი უკავშირი, რომ შენ შეიძლება არ მოგწონდეს ჩემი გარეგნობა, მაგრამ ამ ფორმით სხვა დროს აღარ მითხრე, იმიტომ რომ მე ეს მწყენს. ნახე, მე ვასწავლე უკავშირს, რომ ჩემი მეგობრული ურთიერთობა არ დაზიანდეს აი ამის გამო უხეშად ნათქვამი ფორმის გამო და მე ეს დასრულობაში ძალიან გვადგება თანამშრომლებთან ურთიერთობაში ოჯახის წევრებთან ურთიერთობაში ეს არის სწორედ ის ეტაპი როდესაც აი ამ ყველაფერს სწავლობენ ბავშვები ცოტა მტკივნეულად მაგრამ სწავლობენ გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ეკა იმისთვის რომ მოგბრძანდით ჩვენთან და მოგვეცით პრაქტიკული რჩევები როგორ მივხედოთ ბავშვებს რომლებსაც კომპლექსები აწუხებთ. მაყურებელს შევახსენებ რომ გადაცემის სტუმარი გახდათ ფსიქოლოგი ეკა ნინოშვილი